უჩაულო სიტყვამ თავს იწონებს მაისი დღესულ გადამავიწყდა ნოსტალგია ქვეყნისა ამ დღეს რაც გაგიცანი ჩემეულად განვიცდი ჩემეული აღქმების რეალობა მეღირსა თითქოს წლები დაბრუნდა და თავიდან გიყვარებ ჩემში ხარ და ჩემეულ გრძნობით გეთათუნები ჩვენ სიყვარულს ძვირფასო თმიდან ფეხის თითამდე ყველაფერი უხდება ნებითა თუ ცდუნებით შენ რომ არა ჩემს კიბეს ვინ მორთავდა ვარდებით ან ვინ აყოყოჩებდა უნეტარეს ჩემს ფიქრებს ვინ დატოვა ოთახში სიყვარულის ლანდებით გვირილებთან ატოზულ საფერებელ წერილებს 13-ა მაისის 13-ა მაისზე დამგონია ეს ტროფი ამ ფურცლიდან როგორ ჩანს მიწა სიცოტავისგან ამ ცას თავზე დაიცემს რომ ამ ლექსით გაკმარო იუბილეს მოლოცვა კია დაბადების დღეს გილოცავ ძალიან მიყვარხარ შენი ნათია